მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია, მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. საქართველოს პარლამენტმა მეორე მოსმენით მიიღო საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელიც ითვალისწინებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების 120-ზე მოდელით ჩატარებას, რაც გულისხმობს იმას, რომ მომავალი მოწვევის პარლამენტში 77 პარტიული სიით არჩეული დეპუტატის ნაცვლად იქნება 120 დეპუტატი, ხოლო 73 მაჟორიტარის ნაცვლად 30 მაჟორიტარი. ამ საკითხზე ვისაუბრებ დღეს სტუმრებთან ერთად. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ბატონი კობასანდროშვილი, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ბატონი რატი ტატალაშვილი და პოლიტიკური პარტია ლელოს ახალციხის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი ბატონი ჯუმბერი ნასარძე. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მოწვევისთვის. სანამ საუბარს დავიწყებდით, უნდა ვთქვა, რომ ჩვენ დავპატიჟეთ ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლები, მისთვის რომ მიიღოთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა, თუმცა მათ მოუცვლელობა დაასახელეს მიზეზად და თქვეს, რომ ვერ მოვიდოდნენ დღეს გადაცემაში, ვერ მიიღებდნენ მონაწილეობას და შემდეგისთვის უნდა გადაგვედო ეს საქმე. ყოველ შემთხვევაში დღეს ჩვენთან ერთად არიან. დავიწყოთ მაშინ საუბარი, ბატონო კობა, თქვენით. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენთვის რამდენად მისაღებია 120-30 მოდელი. ეს იყო ოპოზიციის ერთ-ერთი მოთხოვნა გასული წლიდან, 20 ივნისის მოვლენებს თუ გავითვალისწინებთ. თუმცა პირველი მეორე მოსმენის დროს თქვენმა პარტიამ ხარი ან კენჭის ყველაზე არ მიიღო მონაწილეობა. პირადად თქვენ როგორ ხედავთ ამ საკითხს? მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით ჩვენს თქვენელს. რაც შეეხება მოთხოვნას ოპოზიციის მხრიდან პროპორციული არჩევნების, მე მადლობელი ვარ, ჩვენ ოპოზიციას ვუთვლით ამას მიწევაში, მაგრამ მოდი დავაკარგოთ ხვალს იმ ახალგაზრდებს, რომლებმაც საკუთარი სისხლი, საკუთარი დაკარგული ჯანმრთელობის დასად მოიპოვეს ეს ყველაფერი და ყველამ კარგად ვუწყით, რომ დაპირება იყო გაცილებით მეტი, ანუ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარებულიყო სრულად პროპორციული სისტემით. ესეთ იყო ყოველ შემთხვევაში ხელისუფლების დაპირება იმ ახალგაზრდების მიმართ, რომლებიც სავსებით სამართლიდან აპროტესტებდნენ იმას, რასაც აპროტესტებდნენ. რაც შეეხება მოდელს, რომელსაც ორი მოსმენით უკვე პარლამენტმა კეთჩი უყარა მისაღები უგებლობას, მოდით სასაკად უნდა ვთქვათ, რომ ყოველ შემთხვევაში ეს გაცილებით უკეთესია იმ მოდელთან, რომელი მოდელიც საარჩევნო მოდელიც ჰქონდა. აქედან გამომდინარე ბუნებრივია, ნებისმიერი მოქალაქესათვის უკეთესია წინა მოდელთან შედარებით. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რატომ არ იკეთებს კონკრეტულად ოპოზიცია, როგორც ნაციონალური მოძრაობა, ასევე პარლამენტში წარმოდგენილი სხვა ოპოზიციური სპექტრი განხილვის მონაწილეობას, გარდა იმ ფსევდო ოპოზიციისა, როგორიც არის პატრიოტთა ალიანსი. მოგესწრებათ, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის შედგა გარკვეული შეთანხმება, რომელიც ითვალისწინებდა ამ ყველაფერთან ერთად ამ საწინააღმდეგოს უნდა ყოფილიყო. საკონსტიტუციო ცვლილების განხილვისათვის და რაც უნდა ყოფილიყო, ერთ-ერთი იყო პოლიტპარტიების გათავისუფლება და მათ შორის ნიკარაგუას, ხო? მოგესწრებათ, რომ ეს ნაწილი შეთანხმების შესრულდა, ასე ვთქვათ, ნაწილობრივ, ანუ ბატონი კვლავ რჩება პატიმრობაში. ეს გახლავთ დიახი მიზეზი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი იმისა, რის გამოც ოპოზიცია პრაქტიკულად ამ განხილვებს. ეს არის პრინციპული საკითხი. პირადად თქვენ როგორ ხედავთ აი ამ საკითხს, ბატონო კობა? უნდა მიიღოს თუ არ უნდა მიიღოს? მე მესმის, რომ ერთია თქვენი პარტიის გადაწყვეტილება და მეორეა თქვენი პირადი შეხედულება ამ საკითხს. მოდი ესე ვთქვათ, ეს არის კონკრეტულად ყოველ ჩვენი პარტიის გადაწყვეტილება. მე ხაზი გაუსვი იმას, რომ არა მხოლოდ ნაცნობი მოძრაობა, მაგრამ ოპოზიცია გაერთიანებული ოპოზიცია არიღებს ზოგადად ამ განხილვებს მონაწილეობას იმ პრინციპული საკითხიდან გამომდინარე, რომელიც 8 მარტის შეთანხმების შესრულებასთან არის დაკავშირებული. რაც შეეხება პრინციპულ, აი თქვა კონკრეტულად ჩვენ დამოკიდებულებას პოლიტიკური ძალის, მე მინდა გითხრათ, რომ ხელისუფლებას თუ კი კეთილი სურვილი და კეთილი ნება აქვს იმის, რომ აღნიშნული საკონსტიტუციო ცვლილება გატარდეს, არანაირი პრობლემა, მოდი თქვა პირდაპირ ოპოზიციის მხარდაჭერის გარეშეც შეუძლია აღნიშნული საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელება და არანაირი პრობლემა, თუნდაც მესამე მოსმენით, რომ საკითხი საბოლოოდ იქნას გატანილი, არ დგას. უბრალოდ ხელისუფლებას უნდა წარმოაჩინოს ისე, რომ თითქოს ოპოზიციას არ აქვს სურვილი და არ სურს საკონსტიტუციო ცვლილების განხორციელება, რაც თავისთავად საკითხია. ამას აცხადებენ კიდევაც ბატონო კობა და ამბობენ, რომ მაგალითად ევროპულ საქართველოს თქვენთან გადმოვინაცვლებ, ანუ არ იღებს კეჭის ყველაში მონაწილეობას, იმიტომ რომ ჩაგდება უნდა ამ გამპროექტის, მაგრამ 29-ში მაინც მივიღებთ მესამე მოსმენით და ასე შემდეგ. თქვენ თვითონ როგორ ხედავთ რატიეი ამ საკითხს მთლიანად? უნდა იღებდეს მონაწილეობას თუ არ უნდა იღებდეს გაერთიანებული ოპოზიცია? მესმის რუას ამბავით, თუმცა თქვენამდე არ
გამარჯობათ, მოგესალმებით. Ну, არ შემიძლია მეც არ აღვნიშნო ის მონაპოვარი საზოგადოების გასული წლის 20 ივნისის მონაპოვარი, რომელიც ანუ საერთო საზოგადოებრი კონსენსუსი შედგა და ანუ წინაღუდგით იმ მავნებლურ ფაქტს, რასაც ოკუპანტი ქვეყნის დეპუტატის წარმომადგენელი ჩვენი ქვეყნის მთავარი სპიკერი სავარძელში სტომა ჯდომა ქვია და საერთო საზოგადოებრივი კონსენსუსის და კონსოლიდაციის შედეგად იქნა მიღწეული ის შეთანხმება, ის დაპირება ყოველ შემთხვევაში გამოუტყვეთ ხელისუფლებას, რომ უნდა ყოფილიყო საერთოდ სხვა რიგ დაპირებებთან ერთად პოლიტბატონების განთავისუფლების შემდეგ საარჩევნო სისტემა უნდა ყოფილიყო მთლიანად პროპორციულ, ანუ პროპორციულ სისტემაზე გადასულ, უნდა მომხდარიყო გადასვლა. არსებული სიტუაციიდან გამომდინარე ეს მნიშვნელოვანი მონაპოვარია, ანუ ვინაიდან 120-ზეც აშკარად დაუთანხმებ ბატონობას და მნიშვნელოვნად ჯობია იმ მოდელს, რაც პრინციპში აქამდე იყო შეიძლება. თუმცა სრულ პროპორციული, მაგრამ არსებული სიტუაციიდან და სირთულეებიდან გამომდინარე ესეც მნიშვნელოვანი მონოპოლია იმ ფონზე, როდესაც აი ამ დაპირებას ფაქტიურად წინ უნდა ისეთი ფაქტები უნდა გაძღოლო და როგორც არის პოლიტპატიმრების განთავისუფლება. რაც შეეხება უშუალოდ ევროპული საქართველოს პირველ მოსმენით კენჭლაში მონაწილეობას, სწორედ ამის გამოძახილი იყო ის ფაქტი, რომ ანუ ევროპულმა საქართველომ მხოლოდ იქიდან გამომდინარე მიუკენჭლაში მონაწილეობა, რომ დაუშვათ სახელისუფლებო გუნდს არ დარჩენო და არგუმენტი იმის სათქმელად, რომ აი დაუშვათ ოპოზიციურ ძალებს არ უნდათ, სრული არ აქვთ და არ არიან მოწოდინებული აი ამ კანონპროექტის მისაღებად. პირველ მოსმენაზე მონაწილეობას იღებდნენ, დიახ, მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რომ ანუ დაუშვათ იმ შემთხვევაში, თუ რაც ხათაშორის ასევე ნაციონალურ საბჭოს თავმჯდომარემაც მოიწონა ერთ-ერთ გადაცემაში ეს გადაწყვეტილება, ანუ მხოლოდ იქიდან გამომდინარე იყო ეს მონაწილეობის მიღება განპირობებული, რომ ანუ იმ შემთხვევაში, თუ პირველი მოსმენი დაუშვათ საჭირო ხმებს ვერ მოაგროვებდა სახელისუფლებო გუნდი, ცალსახად დაბრალდებოდა ოპოზიციურ სპექტრს. იქიდან გამომდინარე, რომ ანუ რახან ოპოზიციურ სპექტრი არიღებდა მონაწილეობას და ბოიკოტის რეჟიმში, ანუ შესაბამისად გამოდიოდა, რომ დაუშვათ და მათი ბრალი იყო. შესაბამისად ევროპულმა საქართველომ მიიღო მონაწილეობა, რაც ასევე როგორც უკვე აღნიშნეთ მოწონებული იქნა ნაციონალური მოძრაობის მიერ. ანუ ეს ის ფაქტია, როდესაც ანუ ყველა ვარიანტი უნდა ყოფილიყო რუსას განთავისუფლება უნდა მოყოლო და აი ამ ფაქტს. მაგრამ ხო იყო ეს თქვენი? დიახ, რა თქმა უნდა, მხოლოდ იმ შემთხვევაში მიიღებდნენ მეორე ყველა საპარლამენტო ოპოზიცია მეორე და მესამე მოსმენაში უკვე მონაწილეობას, თუ რა თქმა უნდა თავის ნაწილ დაპირებასაც, უბრალოდ ეს უფრო დაპირება არ არის, ეს არის უკვე მიღწეული შეთანხმება და საზოგადოებას მინდა შევახსენო, რომ შეთანხმება ფასილი, ანუ თერი ევროპული საზოგადოების ჩვენთან აკრედიტებული საელჩოების ფასილიტაციის ფონზე მიმდინარეობდა და ფაქტიურად ამერიკის საელჩოს და ჩვენი პარტნიორი ქვეყნების დიპლომატიური წარმომადგენლობის მიერ იქნა ეს შეთანხმება დადებული. კი ბატონო, ბატონ ჯუმბერ, ახალი პოლიტიკური ძალა ხართ. თქვენ როგორ ხედავთ აი ამ შერეულ სისტემას და რამდენად იზრდება თქვენი შანსები 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის? გამარჯობათ, მესალმები თქვენს სიმენს და მაყურებელს. ჩვენ ახალი ძალა ვართ მართალია, მაგრამ დღითიდღევისდებით პარტიის შენებლობის პროცესში ვართ ახლა და ყოველ დღე ძალიან ბევრი ადამიანი გვემატება. ახლა რაც შეეხება საარჩევნო კანონის მიღება არ მიღების საკითხს, მე მიდაგითხრათ ერთი რამე, რომ ჩემი აზრით არ აქვს დიდი მნიშვნელობა 73, 78-ზე იქნება, 77-ზე იქნება, 120-ზე. იცით რა საქმე? მთავარი აქ არის საარჩევნო გარემო. ამას იმიტომ მიეცა დიდი მნიშვნელობა და იმიტომ გვინდა და პროპორციული არჩევნები ყველას რაც შეგვიდა, იმიტომ რომ საარჩევნო გარემო ასეთ საქართველოში. რომ იყოს ამერიკული საარჩევნო გარემო აქ, მაჟორიტარული ძალიან კარგად იმუშავებს. რას გულისხმობთ ამერიკულ საარჩევნებს? ეხლა რატომ არის ესე, რატომ პრინციპულად რატომ ითხოვენ დაუშვათ ოპოზიციონერები, რომ გამოუშვით რუა? რატომ ეს არის საარჩევნო გარემო? მე გინდა 120-ზე დამიდეთ ის კანონში, გინდა დავიდეთ 150-ზე. რა მნიშვნელობა აქვს? თუ არჩევნების წინ მეც დამიჭერ, რამათაც დაიჭერ და სულ ყველას ჩასვამ ციხეში იმის გულისთვის, რომ ვითომ არ არის მაქ. ეხლა მე არ უნდა მომდი ამას, მაგრამ ამის თქმის საშუალებას მაძლევს ის, რომ კაც როდესაც 47 იარაღი თურმე სახლში აქვს ოფიცერად გაფორმებული და კოლექცია აქვს, 48 რატო ექნება ეხლა გაუფორმებელი ჯიბეში? ხო, ამას ხო ელემენტარული ლოგიკაა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ მათი მოთხოვნა არის კანონიერი? რა თქმა უნდა, ჩემი ხელმძღვანელობა ხო თებერვალში დაუნიშნეს 14 სასამართლო ერთ თვეში. 14, როგორ უნდა გააკეთო რამე
ესეთ პირობებში რამის გაკეთება შეიძლება? Რო არ ყოფილიყო მერე ზეწოლ ამერიკის საელჩოს და სხვა ჩვენი პარტნიორი ქვეყნების საელჩოების ზეწოლა, რომ არ ყოფილიყო, ამას არ დაეხევნენ უკან. ამიტომ ვიძახი, რომ რადგან ასეთი საარჩევნო გარემოა ჩვენთან, რადგან ბოდიშს ვიხდი, მაგრამ 2 კილო ხახზე და 5 კილო კარტოფილზე შეიძლება ვიღაცების ყიდვა, რა თქმა უნდა, ყველასი არა. ამიტომ არის საჭირო, რომ პროპორციული სისტემა უფრო მეტი დოზით იყოს, ვიდრე მაჟორიტარული. ანუ ამ კუთხით ფიქრობთ, რომ უფრო გამართლებულია პროპორციული? რა თქმა უნდა, მე ვიყავი ამერიკაში 2000 წელს არჩევნებზე დამკვირვებლად და ნახე ეგ ერთი ყოფილი შერიფი, რომელსაც ირჩევდნენ და ვიჯექი 2 წელი ციხეშიო მითხრა. იცით რატომ? შერიფის არჩევნები იყო. მივედიო საარჩევნო უბანთანო და მანქანაში მქონდა ლუდიო, ჩემ მეგობრები დახვდნენ და ლუდით გაუმასპინძლდა და 300 მეტრის მოშორებით არ ვიყავიო საარჩევნო უბნიდანო და 2 წელი ციხეში ჩასვას, ის არჩევაზე ხო ზედმეტია ლაპარაკი. აი ესეთი საარჩევნო გარემო რო იყოს ჩვენთან, კი ბატონო, გამოვა ეგრე. კარგი. მე მინდა ახლა ეს საკონსტიტუციო ცვლილებები გადმოვიტანოთ რეგიონულ ჭრილში. რა მოხდება იმ შემთხვევაში? იმ შემთხვევაში არა, 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს რეგიონში. თუ ამას გადმოვიტანოთ რეგიონულ ჭრილში, ვნახავთ, რომ თელეკვეყნის მასშტაბით სულ 30 საარჩევნო ოლქი იქნება. სამცხე-ჯავახეთში 2 საარჩევნო ოლქი უნდა გქონდეს. აქედან ერთი ახალქალაქი ნინოწმინდის და ერთი იქნება ახალციხე, ადიგენი, ბორჯომი, ასპინძის. შესაბამისად, თუ აქედან რეგიონ აქამდე რეგიონიდან ყავდა 3 დეპუტატი პარლამენტში, ახლა უნდა ყავდეს მაჟორიტარი დეპუტატი, ახლა უნდა ყავდეს 2 მაჟორიტარი დეპუტატი. მაინტერესებს თქვენი აზრი, როგორ იქნება აი ამ შემთხვევაში, როდესაც მცირდება მაჟორიტარების რაოდენობა, ვთქვათ, პარლამენტში. რეგიონული ხმა ხომ არ დაიკარგება პარლამენტში? ან აქამდე როგორ ფიქრობთ, აქამდე თუ ქონდა ეს რეგიონები ისე წარმოდგენილი პარლამენტში მნიშვნელოვნად და ახლა ხომ არ შემცირდება როლი, ბატონო კო? მოდი პირველ რიგში ხაზი გავუსვათ იმას, თუ აღარ თუ რეგიონების ზოგადად ამორჩეული ხმა არ უნდა დაიკარგოს. ჩვენ ძალიან არასწორი წარმოდგენა აქვს ზოგადად მაჟორიტარულ სისტემაზე და წლებია უკვე ეს არასწორი წარმოდგენა მოსწირებს და ხალხის ასე ვთქვათ გონებაშია სამწუხაროდ გამჟდარი. აი ყველას გონია, რომ მაჟორიტარი არის ის ადამიანი, რომლის გარეშე ვთქვათ მისი სოციალური ყოფა ვერ მოგვარდება. თუ არ ეკოლება ვთქვათ მაჟორიტარი, მას არ ექნება საშუალება ვთქვათ თავისი პრობლემა წარმოაჩინოს. კაცო, შეიძლება წყლის გაკეთებას ვთქვათ ხოლმე, ძის გაკეთებას ვთქვათ. დიახ, გონიათ, რომ აი უბედურებას სწორედ მაგაშია გამიგიათ, რომ აი რატომაც საზოგადოებას გონია, რომ აი მაჟორიტარის ფუნქცია ვთქვათ სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება, სადღაც ქუჩის განათების თუ ტროტუარის მოგვარება თუ თუმცა არსებობს პრობლემები რეგიონებში, რომელიც მიაქვთ პარლამენტარის ფუნქცია არის სრულიად სხვა რა. ზოგადად საზოგადოების ცხოვრების დონის გაუმჯობესებაზე უნდა ზრუნავდეს ზოგადად პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს პრეტენზია მოიპოვოს ამორჩევლის ნდობა და ჩამოაყალიბოს ასე ვთქვათ მთავრობა. აი ესაა მთავარი. ახლა პროპორციული სისტემა იქნება თუ მაჟორიტარული სისტემა იქნება, მოდი ერთ რამეზე უნდა შევთანხმდეთ, რომ არავინ ჩვენი კარის წრევას არ დაეწყებს ახლა და ნამდვილად არ და ას თვითონ ჩვენთანაც დამეჭერეთ. ახლა ნებისმიერი მოქალაქე, ნებისმიერი გამოვლენილი ახალციხელი, ახლა თუნდაც ჩვენ გავაჩეროთ, ხო, დამეჭერეთ ალბათ, რომ აი ყოველ 10 ადამიანიდან 10-ვე თუა და 9 გეტყვისო შეიძლება არც ისმოდეს ჩვენს მაჟორიტას და დარწმუნებული რომ შეხვედრილიც არ იქნება ჩვენს მაჟორიტასთან და რა პრობლემებია ხო საუბარი, ხო? აი სრულიად არასწორი წარმოდგენებია მინდა გითხრათ, რა შეეხება ახლა პრობლემას და დაიკარგება თუ არა რეგიონის ხმა. აი მოდი ესე ნუ შევხედავთ ჩვენ ამ საკითხს, ხო? ადრე თუ ყვიათ და ჩვენ მაინც მომიწევს სრულად პროპორციულ სისტემაზე გადასვლა. იმიტომ რომ ყველაზე პროგრესული სისტემა მაინც გახლავთ პროპორციული სისტემა, ხო? მაშინ რა ახლა იკარგება ამორჩევლის ხმა? მოდი ზოგადად ესე ვთქვა, რა თქმა უნდა აიკარგება, ხო? აი ბატონო ჯუნერმა სავსებით სწორად შენიშნა ახლა ზოგადად ჩვენ გაცილებით სხვა პრობლემები გვაქვს, მოსაგვარებელი პრობლემები, რომელიც საარჩევნო გარემოს უკავშირდება, ხო? და შეიძლება გაცილებით ნაკლებად სამერვეულო იყოს ახლა ჩვენთვის თქვა მაჟორიტარული სისტემის ჩატარდებოდა არჩევნები თუ პროპორციული სისტემის ჩატარდებოდა, მაგრამ თუნდაც იმ შემთხვევაში თუ კი უდესმე დაგვადგენოდა ჩვენ საშველი და გვექნებოდა ისეთი საარჩევნო გარემო, რომელიც საარჩევნო გარემოს ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტს მისცევდა შესაძლებლობას, რომ აბსოლუტურად თანაბარი უფლების პირობებში ჩატარებულიყო საარჩევნო გარემო და მიიღო ამორჩევლის ხარჯი და დამეჭერით
მაინც ყველაზე პროგრესული სისტემა გახლავთ, პროპორციული სისტემა და არანაირად აღნიშნული სისტემა არც რეგიონს, ყველაზე ძლიერ რეგიონებსაც კი აღვნიშნავს არანაირ პრობლემას. ვიმეორებ, ვიდრე არ ექნება თვითონ ხელისუფლებას გათავისებული რა არის ეს, და ვიდრე დავათ მხოლოდ იმაზე, რომ აუცილებლად მაჟორიტარი უნდა იყოს, ვინაიდან სწორედ ის რეგიონის, ქალაქის, მუნიციპალიტეტის წარმოჩენ და სხვა შემთხვევაში მათი პრობლემების ხედვა ვერ მოხდება, ეს არის ძალიან არასწორი წარმოდგენა. ეს თვითონ მიანიშნებს იმას, რომ ხელისუფლებას სურს შექმნას ესეთი წარმოდგენა და განამტკიცოს ეს არასწორი წარმოდგენა და კიდევ ერთხელ საზოგადოების მხარდაჭერა გარკვეულ წილად წაიყვანოს იქითკენ, რომ სასურველი და აუცილებელია თითქოს მაჟორიტარული სისტემის შენარჩუნება. და ახლა თუ ნებას მომცეთ, აი თქვენ რამომდენიმე ერთხელ აი თქვენი მოთხოვნა იყო სულათო პროპორციული ჩვენი მოთხოვნა, ზოგადად ოპოზიციის მოთხოვნა რა იყო, ეს შეიძლება ნაკლებად სანერვიულო იყოს, ალბათ ოპოზიცია იმით არსებობს ქვეყანაში, რომ ოპოზიციას ყოველთვის აქვს მოთხოვნები, ყოველთვის ბილანსებს იმ ნაკლოვანებაზე ჩავარდნაზე კაცარის ქვეყანაში და ხელისუფლება იმით არსებობს, რომ სწორედ გონიერებმა ხელისუფლება ყურად უნდა იყოს და თქვა გამოასწოროს ისას ნაკლოვანები არსებობს, მაგრამ უბედურება იცი რა შეა ჩემთაკო, რომ არასდროს ჩვენი მოთხოვნა ხელისუფლების დაპირება იყო ესეთი ხელისუფლება, რომელმაც 20 ივნისის მოვლენების შემდეგ საბჭოთა ღია და საჯაროდ გამოუცხადა ქართულ საზოგადოებას, რომ 2020 წლის არჩევნები ჩატარდებოდა სრულად პროპორციული სისტემით ნულოვანი ბალანსის პირობებში და ყველას კარგად ვახსოვთ, რომ უბედურება სწორედ ისაა, რომ ხელისუფლებამ წაიღო უკვე და დაარღვია თავის თავგაპირები, თორემ ახლა ჩვენ რა მოთხოვნა ქონა დაგვიკმაყოფილებდნენ თუ არ ეს გაცილებით მეორე ხარისხოვანია, მე თვითონ იმასთან შედარებით, ვიდრე ხელისუფლების მიერ გაცემული პირობის შესრულება არ შესრულება გახლავთ. რა შეცვლის რატეში, როგორ ფიქრობ, რეგიონში 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები? როგორ იმოქმედებს რეგიონზე ეს ყველაფერი? და კიდევ ერთი კითხვა მინდა წეღან თქვი, რომ ორი საარჩევნო ოლქი იქნება და იქნება ახალქალაქი ნინოწმინდა ცალკე და იქნება ოთხი მუნიციპალიტეტი ერთად. თქვი, როგორ ფიქრობ, რამდენად გართულდება ორგანიზება ეს არჩევნების, იმიტომ რომ ოთხი დიდი მუნიციპალიტეტის ერთად გაერთიანება, ფიქრობ, რომ ცოტა შესაძლებელია საერთოდ. Ну, შუალო არჩევნების პროცესთან დაკავშირებით, სირთულე არაფრთან გამომდინარე არ იქნება, ვინაიდან გეოგრაფიულად, ანუ ჩვენს საზღვარგარეთ გეოგრაფიულად ამაზე ბევრად დიდი ოლქები არსებობს და ამაში მეგონი სირთულე არაფერს არ წარმოადგენს. უბრალოდ ხაზი მინდა გაუსვა პროპორციული არჩევნების მნიშვნელობას, რატო იყო საზოგადოების მოთხოვნა, იმიტომ რომ მეც ვთვლი, რომ რეალურად ჩვენი საზოგადოება, ანუ პოლიტიკურად სამოქალაქო საზოგადოების აქტიური ნაწილი, მით უმეტეს ახალგაზრდობით, ვინც საშან ლეგიტიმური პროტესტით, ანუ მათ შორის ჩვენც ხო აპროტესტებდით იმ ცნობილ ფაქტობრივ გარემოებებს და შემოს ვითხოვდით პროპორციულ არჩევნებს, რატო არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი, ამას უნდა გაესვას ხაზი. არა იმიტომ რომ დაუშვათ ვინმეს ხმა, რომელიმე ამორჩეულის ხმა დაიკარგება პირიქით, მე ვფიქრობ ეს საფეოდალოები, რომლებიც დღემდე ჩამოყალიბდა, მათ შორის აი ახალქალაქი ნინოწმინდის ოდიოზური ფიგურები, რომლებიც უკვე 90 წლის მოყოლებული დღემდე პარლამენტის წევრები არიან და ქართულად არათუ ანუ გამოსვლა და რამე პრობლემებს აპელირება პარლამენტის ტრიბუნიდან, არამედ საერთოდ საუბარიც არ შეუძლია და ანუ აქაც ეგეც მნიშვნელოვანია, რა ხმა უნდა დაიკარგოს, როცა დღემდე ქონია ფაქტები, როდესაც ცნობილი ფაქტია, ხო, სხვადასხვა მედია საშუალებებით ხოვენ ამ ინფორმაციას, რომ არც ერთხელ ტრიბუნაზე არ გამოსულან და საერთოდ 4 წლის განმავლობაში, ხო, და პროპორციული დიახ, ხოდ აქედან გამომდინარე ბერანერად ვერ ჩაითვლება იმათ, რომ დავუშვათ ვინმე მოსახლეობას ნებისმიერ ამორჩევას კონდეს იმის შიში, თუ აი თუ ჩემი მეზობელი თუ ჩემი თანაკალაკელი არ იქნა პარლამენტარი, შესაბამისად ჩემი პრობლემების მოგვარების რაღაცა საშუალება არ იარსებებს. ანუ აქედან გამომდინარე სწორედ უნდა მივიტანოთ მოსახლეობამდე ეს, ანუ სწორი მესჯები უნდა მივაწოდოთ და იმიტომ არის პროპორციული არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში ანუ ზოგადად დღემდე არსებობდა ესეთი პოლარიზებული სისტემა იყო არჩევნების, აი ორ პოლუსიანობა იყო, ხო, იყო ნაციონალური მოძრაობა და იყო ქართული ოცნება. დღემდე ესე მოდივართ, ანუ მოსახლეობას თავაზობდნენ ერთმოდ, რაც ხელისუფლების აბსოლუტური ნარატივია, რომ შეთავაზობ აურ პოლიციანებს, ანუ ცუც მოდი ესე ვთქვათ რა, ცუცსა და უარეს შორის არჩევანის გაკეთების შესაძლებლობას და არამც და არამც სხვა არჩევანის გაკეთება. არა და იყო არა ამ ამორჩეველი, რომელსაც მაგალითად გირჩის რაღაცა იდეა და პერფორმანსი მოწონს, არის ამორჩეველი, რომელსაც აბსოლუტურად ნუ იდეა შეიძლება ლელოს ხარდაჭა ასე შემდეგ და ამიტომ პროპორციული საარჩევნო სისტემა ამით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თითოეული მოქალაქის ხმა, თითოეული მოქალაქის არჩევანი იყოს პარლამენტში დაფიქსირებული თავისივე სადეპუტატო მანდატებით, რაც მე შესაბამისად უკვე პროდასავლური და იქ ცივილიზებული და სამომს გონიერი ანუ პარტიების კონსოლიდაციის შედეგად, მე ვფიქრობ, რომ უკვე კოალიციური მთავრობა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ უკვე გავიზარდეთ და უკვე მზად ვართ ჩემი საზრით სწორედ აი
რეალურად გადავდგათ ეს ნაბიჯები. კი ბატონო, პარლამენტარებს შევეხეთ და რეგიონიდან დეპუტატებს, არჩეულ დეპუტატებს, ბატონო ჯუმბერ, და მინდა გითხრათ, რომ 14 ნოემბერს, როცა პარლამენტმა პროპორციული საარჩევნო სისტემაზე გადასვლის კანონპროექტი ჩააგდო, მაშინ სამივე დეპუტატმა, ბოდიში ორმა დეპუტატმა, სამცხე-ჯავახეთიდან ერთმა პარტიული სიტარჩეულმა უარი თქვეს, ანუ კანონპროექტს მხარი არ დაუჭირეს, თუმცა ახლა 21 ივნის პირველ მოსმენაზე სრულად განსხვავებული შედეგი დადგა ამ სამივე დეპუტატმა, მხარი დაუჭირა ამ კანონპროექტს და აღნიშნავენ, რომ კი ბატონო, გვინდა ეს შერეული საარჩევნო სისტემა. როგორ ფიქრობთ, არის რას ნიშნავს ეს, როცა ერთხელ არ უჭერ მხარს და მეორედ უკვე მოგწონს ეს სისტემა და უკვე მხარდამჭერი ხდები და ზოგადად როგორ მუშაობენ აი ეს დეპუტატები? დიდი ხანია თქვენ რაც ამ სივრცეში ტრიალებთ, ხომ? გეცოდნებათ, როგორია მათი მუშაობის პრინციპი? და დააკლდება თუ ბევრი მაჟორიტარი არ გვაყოლებს? თქვენ ახალგაზრდები ხართ და მე მახსოვს ვალი კობალიაშვილი იყო ჩვენი. პირველად ნუ შევეხებით, ნუ რა ის უბრალოდ ზოგადად საქმე. ჩვენი დეპუტატი იყო ერთადერთი კაცი, რომელმაც გამოვიდა თქვა, რომ კი გავაუქმეთ 8 მარტის დღესასწაულიო, მაგრამ ქალები ცოდვები არიან და 3 მარტს დედაის დღე დავარქვათო და დაერქვა ვალიკოს წინადადების მერე ამას 3 მარტს დედის დღე და მადლობა მაგას მაგისთვის. ეს ერთი იყო ახალციხელი დეპუტატის გამოსვლა, რომელიც დამახსოვრდა. ვინმე მოლაპარაკე ახალციხელი დეპუტატი, გინახეთ როდისმე? გინახეთ თქვენ? არ გინახეთ? არ გინახეთ? რაღაცა პატარა რეპლიკების გარდა ახალციხელებს არავის ლაპარაკი არასდროს არ უყვარს და რაც შეეხება ახლა ხალხის აზრის წარმოჩენას, როგორ ფიქრობთ ახლა, რო გითხოთ გიაკოპაძეს, მაშინ 14-ში ჩვენ ისეთ ჭკუაზე ვიყავით და იმიტომ ჩვენი აზრი წარმოადგინა და ახლა ასეთ ჭკუაზე ვარ და ჩვენ იმიტომ ასე წარმოადგინა, როგორ გონიათ? თქვენ თავი არაფერი აზრი ჩვენთვის არავის არ უკითხავს. ჩვენთვის რო გითხათ, მაშინაც უნდა მიეცათ ხმა პროპორციული არჩევნებისთვის და ახლაც, მაგრამ ჩვენთვის საუბედროთ არავის არ უკითხავს. იქ ხალხი მოხვედრილია, იმიტომ რომ რასაც ერთი კაცი იტყვის, იმას აკეთებენ და ახლა ერთელმა საქართველომ იცის ამაზე მე რატომ ალაპარაკებთ. ესეა ოღონდ ამიტომ გვინდა ჩვენ პროპორციული სისტემა, მაგრამ რაც შეეხება საერთოდ გლობალურად, ხო? ახლა ესეა წარმოდგენილი, დაყავთ იმამდე, რა ქვია, წყალკანალის და რაღაც უფროსობამდე ეს დეპუტატები. ჩვენ ერთ რამე უნდა ვიცოდეთ, რომ საქართველოში არის საკანონმდებლო ორგანო, პარლამენტი, არის აღმასრულებელი ორგანო, მთავრობა და არის სასამართლო სისტემა. ეს მეოთხეს ნუ ეძახიან ჟურნალისტებს, ხო? მეოთხე სისტემა. ხო და რა შუაშია პარლამენტარი მიდის და ეუბნება, მე ამირჩიეთო, მიდის გზას გაეკეთებინა, წყალს გამოგიყვანა. ანუ თვითონ ეუბნება. ხო, რაში მისაგვია წყლის გაყვანა და შენ უთხარ, რომ ისეთ კანონებს შეგიქმნი, რომ ამ კანონების ძალით შენ გაგიადვილდეს ცხოვრება, ხო? დამთავრდა შენი პოზიცია, ეს არის პარლამენტარის მეტი არაფერი. ამიტომ ჩვენ ხალხს მიმართავ, ვინც ამას შეგვირდებათ, რომ ამას გაეკეთებ და იმას გაეკეთებ, ეგ არის მატყუარა. ანუ მაჟორიტარის მოვალეობა წყლის და გზის გაკეთება არ არის. არ არის, რა თქმა უნდა. ჩვენ ამისთვის ვირჩევთ ქალაქის მერს და ის არის ვალდებული ეს გააკეთოთ. ახლა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ, რას ფიქრობს ხალხი საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით 2020 წლის არჩევნებთან დაკავშირებით, ცოტა ხანში დაბრუნდებით სტუდიაში და ვისაუბრებთ, გამაგრძელებთ საუბარს. რა ვიცი, ისე უკეთესია მაჟორიტარული სისტემა, რომლებიც აი ეს რეგიონების ინტერესებს იცავენ და რავი რახან ასე გადაწყვიტეს, ეგრე იყოს რა. გამომდინარე ქედან, რომ გარკვეული ხარვეზები საარჩევნო სისტემაში არსებობს, რაღაც ცვლილებები, თუნდაც ის რაც ამ წუთში დგას საკითხში, რომ თუ აი ცვლილებები მიმდინარეობს, ნუ არ უნდა იყოს ურიგო. მე მგონი უკეთესი იქნება. იმიტომ რომ რაც მეტია ეს მოხელე, მეტი თანხა გაიცემა და ისე და ჯობია ორი იყოს და საქმე გააკეთოს, ვიდრე ოთხი იყოს და არაფერი არ გააკეთოს. საკმარისია, მე მგონი ორი დეპუტატი. და ცვლილებები კიდე ნამდვილად უნდა იყოს ხალხისთვისაც და მოსახლეობისთვისაც. სანამ მთავრობა არ დავა იმ აზრზე, რომ ხალხს უნდა ემსახუროს და ხალხმა არ უნდა ემსახუროს, და ეგ აქამდე იყო 4 მაჟორიტარი დეპუტატი სამცხე-ჯავახეთიდან და ეხა იქნება 2. რაც შორის, ანუ ადიგენი ახალციხე, ასპინძა და ბორჯომი იქნება ერთ სამაჟორიტარო ოლქში, ერთი დეპუტატი ეყოლება პარლამენტში. და ეს როგორ ცვლილება თქვენ? საკმარისია. საკმარისია ამ რეგიონისათვის. მე მგონი კარგი იქნება ეს.
ჩვენ თავრობას გააჩნია, როგორ გადაწყიტავენ. ჩვენ რეგიონისთვის თავის მეგონი კარგი იქნება. კარგი უკეთესი უნდა იყოს. მაჟორიტარი შეუძლებელია, რომ ერთმა მაჟორიტარმა იცოდეს რა ხდება ადიგენში, ბორჯომში, ახალციხეში და ასპინძის ნაწილში. აი, წარმოუდგენლად მიმაჩნია ციპის მის, რომ მაჟორიტარები არსებობენ, არის ის, რომ ეს ახალხის ინტერესები უნდა გაახმოვანონ პარლამენტში და აი რა უნდა გააკეთონ, სასესიო პროცესებს უნდა დაესწრონ, კანონმდებლობის ცვლილებაში უნდა მიიღონ მონაწილეობა, თუ დაუშვათ მოსახლეობას უნდა შეხვდნენ ასე დიდი ტერიტორიებზე, ნუ არ მიმაჩნია რაღაცა ეს სწორედ ტერიტორიული დაყოფა. და მე მგონია, რომ დიდად არ უნდა შეცვალოს, ის ახლა სამი დეპუტატი იქნება თუ ორი. მთავარია, შეიძლება ერთი წავდეს თლიანად რეგიონს და იყოს ძალიან ნაყოფიერი. და ახლა მოდით რომ ვკითხოთ ახლა ჩვენს მოსახლეობას, რომელი დეპუტატი დაამახსოვრდათ უფრო მეტად აქტიურობით, ადამიანების უფლებების დაცვით, ინტერესების, რეგიონის ინტერესების გამოხატვით, გაუჭირდებათ ალბათ ხო დასახელება. ხმები გაცილებით უფრო სამართლიანად გადანაწილდება და მოსახლეობის ინტერესებს უფრო სამართლიანად ასახავს პარლამენტი, ვინემ მაჟორიტარულ სისტემაში, მაგრამ ამას თავისი ეგრეთ წოდებული მცირე ნიუანსებით შეიძლება კონდეს და რაღაცა განსაკუთრებით რეგიონებისთვის. პრინციპში ეს არის ის არგუმენტი, რომელსაც მაჟორიტარები თვითონვე ეს სარგებლობენ ამ არგუმენტით და თვითონ ცდილობენ გაამართონ მაჟორიტარული სისტემის არსებობა. ბრუნდები სტუდიაში და ვაგრძელებთ საუბარს. მინდა რომ ამჯერად გაერთიანებულ ოპოზიციას დაგისვათ კითხვა თბილისის 6 საარჩევნო ოლქში გაერთიანებულმა ოპოზიციამ თვითონ კანდიდატი დაასახელა. ერთ შეჯერდნენ ერთ კანდიდატზე. ხომ არ გვექნება იგივე შედეგი თქვა სამცხე-ჯავახეთში, ხო არ აპირებთ ერთიანი კანდიდატის დაყენებას? პეტრენკოვა. თბილისის თანაშეთახმებას რაც შეეხება, ეს არის ძალიან პრინციპული საკითხი. ზოგადად მინდა თქვა, რომ 2020 წლის არჩევნები მნიშვნელოვანია იმითაც, რომ ალბათ უახლოესი ისტორიის მანძილზე ოპოზიციამ შეძლო ბევრ თემაზე, ძალიან ბევრ პრობლემატურ თემაზე საერთო კონსენსუსამდე მისულიყვნა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უახლოეს ისტორიაში. და შეიძლება თბილისი და თბილისი მნიშვნელოვანი. მოგესწრებათ, რომ თბილისის არჩევნები დიდწილად არის გადამწყვეტი, როგორი გვექნება ახალი ერა საქართველოში. მოდი დავარკვა და 2020 წლის არჩევნების შემდეგ რეალურად უნდა დაიწყოს ახალი ერა და რეალურად უნდა დაიწყოს ცვლილებები. ეს ცვლილებები არ არის მხოლოდ ოპოზიციის სურვილი და მოთხოვნა. ეს ცვლილებები არის საზოგადოებების მოთხოვნა და ეს კიდევ ერთხელ ნათლად დაადასტურა გასული 20 წლის 20 ივნისის მოვლენება. ასე რომ დავარარსებთ. ისეთ რომ გაერთიანებული ოპოზიციამ ამას დაკავშირებით გააკეთა ესეთი განცხადება, რომ თბილისთან დაკავშირებით პრინციპულად მნიშვნელოვანი იყო თვითეულ მაჟორიტარულ ოლქს, საერთო ჯამში თბილისში არის 8 მაჟორიტარული ოლქი, აქედან უბრალოდ 6 მაჟორიტარული ოლქის კანდიდატები გახლავთ ცნობილი და ორ ოლქთან დაკავშირებით მიმდინარეობს მოლაპარაკებები. რაც შეეხება რეგიონებს, რეგიონებთან დაკავშირებით თქვა ცალსახად, რომ რეგიონებში არ გამოვრიცხავთ კონკურენტულ პაექრობას მათ შორის ოპოზიციურ პარტიებს შორის. რაც შეეხება კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთს, აი კონკრეტულად რაც ჩვენ წარმოდგენილი ვართ აქ ოპოზიციის მხრიდან სამი პარტია, საზოგადოებისათვის უკვე უცხო არ არის, რომ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობა, და ამაზე უკვე ღია თვითის საუბარი, ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობა სამცხის ოლქში, ნუ ესე მოიხსენიება უკვე ის ოლქი, რომელიც 4 მუნიციპალიტეტისაგან შედგება. ახალციხე, ადიგენი, ასპარეზა და ბორჯომია. დიახ, სამცხის ოლქში წარადგენს ვანო მერაბიშვილის კანდიდატურას. ეს იქნება მხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან. ეს არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი და მინდა დიდის მაყოფილებით. მე მგონი ეს პირველი ეთერია, სადაც აცხადებთ ამას სასაჭიროდ. დიდის მაყოფილებით განვაცხადო, რომ ამ ეტაპზე ის თქმის უფლებაც მე მაქვს, მოდი ასე ვთქვით, იმ დრო ბევრი თქმის უფლება, რა თქმა უნდა, ხვიდრე წარდგენა არ მოხდება, კანდიდატზე ყველაფერი არ გაჟღერდება, ნუ თავშევიკავებდი ამაზე, უბრალოდ საერთოდ არავის არ მოგწალავს ჩემთვის ამაზე განცხადების გაკეთება.
ამეთავისათვის შეცდომილია რომ ევროპული საქართველოს არაბების კანდიდატის წარდგენას და ღია მხარდაჭერას უცხადებს ჩვენს რეგიონში ვანო მერაბიშვილის კანდიდატურას. ალბათ ევროპული საქართველოს კონკრეტულად პოლიტიკურ ძალას ლევოს პირველში მინდა თქვა რომ ნიუესალმები კიდევ ერთი პოლიტიკური ძალის გამოჩენას და მისასალმებელია თუ კი ოპოზიციური სპექტრი გაძლიერდება კონკრეტულად რეგიონთან მიმართებაში მინდა თქვა რომ ძალიან განხარდა თუ გავიგე რომ ლენოს რაიონის ორგანიზაციას ბატონი ჯუნდერი ჩაუდგა სათავეში მე პირველ რიგში ვარ ძალიან დიდ პატრონს ჩადგას არის ძალიან პატრონსანი და წესერი ადამიანები და მიმაჩნია რომ ოპოზიციური სპექტრისათვის მნიშვნელოვანი შეგაძლიერნია და კონკრეტულად ალბათ თვითონ იტყვის საკუთარი პოლიტიკური ძალა ამასთან დაკავშირებით რა გეგმები აქვს და რას რა თქმა უნდა თვითონ იტყვის ევროპულ საქართველოს მხარს უჭერთ ვანო მერაბიშვილს თუ გეყოლებათ ახალი კანდიდატი როგორ მოილაპარაკეთ პარტიაში როგორია გადაწყვეტილება სამცხის ოლქს გულისხმობთ ამ შემთხვევაში დი ახვე ვიტყოდი იმას რომ მე ვფიქრობ გამარჯვებისთვის საუკეთესო რეცეპტი ანუ ყველანი თავდებით იმაზე მთელი ოპოზიციური სპექტრი მიუხედავად ჩვენ რადიკალური განსხვავებებისა. რადიკალური განსხვავება რაში? რადიკალური განსხვავება, ანუ ჩვენს დავუშვათ პროგრამებიდან გამომდინარე, ჩვენს კონკრეტულ საკითხებთან გამომდინარე მიდგომებში და ასე შემდეგ, რადიკალური განსხვავებებისა, თევლი ოპოზიციური სპექტრი საბედნიეროდ თანხდება იმაზე, რომ უნდა იყოს ერთიანობა, იმიტომ რომ გამარჯვებით საუკეთესო რეცეპტი, მე მგონი ჯერ არავის არ მოგონია სამისოთ, ვიდრე ეს არის ერთიანობა. სწორედ ეს იყო გარკვეულ წილად, რაც 2012 წელს დავუშვათ ქართულმა ნება მოახერხა მათ შორის იქ პროდასავლური ძალებით ხო რესპუბლიკელები რომლებიც დროზე გააცნობიერეს ის მავნებლური საგარეო პოლიტიკა მათ შორის სხვა მთელ მავნებლურ დაკავშირებით და დროზე გაიმიჯნენ ამ ყველაფერს მაშინ მოხდა ესეთი კონსოლიდაცია და შესაბამისად დადგა ის შედეგი რაც დადგა ნუ იდეაში ჩვენთან დღესდღეობით ესეთი მდგომარეობა რომ საბედნიეროდ უკვე ოპოზიციური სპექტრი შეთანხმდა თბილისის 6 ოლქზე 6-ვე წარმატებას უსურვებ არის ორზე ნუ ალბათ რაღაც ამ შელობის საგანი არის ეს ორიც და ნუ ამ თემაში 8 უნდა იყოს ერთიანი ნუ მათ შორის ელისაშვილის ალიკო ელისაშვილის უმოფლობას ხო ანუ არ ვიცი სუბიექტურად რაღაც მოუწოდებდი რომ პრინციპში ეხა არ არის იმის დრო რომ ვიღაცებმა მათ შორის როგორი საუნა კონდეს ჩვენ NDI და სხვა რეიტინგებით რაღაცა გამყარებული ჩვენი რაღაც ნუ მათ შორის ანუ არის ის დრო, როდესაც ჩემი სუბიექტური აზრია და ჩემი როგორც მოქალაქე სამართლებს ეს მოუწოდებდი ყველა პოლიტიკურ წარმომადგენელს, პარტიის წარმომადგენელს, რომ რაღაცა ჩვენი ამბიციები, ჩვენი რაღაცა ყველაფერი უკან უნდა გადავდოთ, მე მგონი, იმიტომ რომ რეგიონს რა შეეხება, დიახ, ამ სასახლეს შემიძლია დავადასტურო რომ ის ფაქტი, რომ ანუ სიმართლე გითხრათ ამ ეტაპზე ანუ 100%-ით ის არ ვიცი რეალურად ევროპული საქართველოს დამოკიდებულება, მაგრამ ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ შემიძლია ვივარაუდო უბრალოდ იგივე 100%-ით, რომ ალბათ ევროპული საქართველოს არ ეყოლება. ჯერ მარტო გამომდინარე იქიდან, რომ დავუშვათ ის ფაქტი, რომ მე ვფიქრობ 30-ვეში უნდა მოხდეს შეთანხმება. ნუ მიუხედავად იმისა, შეიძლება იყოს რაღაც ჯანსაღი კონკურენცია და მეორე ტურში იქნება ცალსახალ ხარდაჭერა, მაგრამ რაც შეეხება სამცხის ოლქს, ესე უწოდეთ უკვე, ნუ დიდი ალბათობით ალბათ ერთი კანდიდატის გარშემო გავერთიანდებით. კი ბატონო. ეს იქნება ვანო მერაბიშვილი როგორც ახსენე. ეს იქნება, რა თქმა უნდა, ვანო მერაბიშვილი. თუ მაინც და მაინც ახლა მოხდა ისე რომ დაუშვათ შეიძლება არ ვიცი შეიძლება და რაღაც და ხო ყველაფერი შეიძლება მოხდეს იდეაში, რაც მე არ ვიცი ახლა. ჩემი ცალსახა ხარდაჭერა მინდა გამოუცხადო ბატონმანოს. კარგი. ბატონ ჯუმბერ, გაერთიანებულმა ოპოზიციამ უკვე ასე თქვა დაასახელა და გასაჯაროვა იმ კანდიდატის ვინაობა, ვინც სამცხის ოლში იყრის კეჭს. როგორ ფიქრობთ, ამდენ რეალური კანდიდატი იქნება და თქვენ თუ გეყოლებათ კანდიდატი სამცხის ოლში? აუცილებლად გეყოლება. დაკო ჩვენ შექმნით პარტია 22 დეკემბერს. სულ რამოდენიმე თვეა გასული და მათ შორის 3 თვე ამ კორონავირუსის კრიზისის გამო ჩაკეტილები ვიყავით. ისე როგორც ყველა ალბათ. დღეს არა, ყველა კი იყო ჩაკეტილი წესავით, მაგრამ იმათ უკვე შექმნილი სტრუქტურები ჰქონდა ხალხის პარტიებს. ახალ დაიწყებდი თქვენ. ხო და ჩვენ დღეს უკვე 4 თვის პარტიას თუ 5 თვის პარტიას უკვე 20,000 ოფიციალური წევრი ყავს პარტიის წევრი. ჩვენ არ გვითამაშია არანაირი თამაში არც თავიდან და არც ახლა არ თამაშობთ. ჩვენ მივდივართ პირდაპირ. მაშინაც ვთქვით, რომ ჩვენ ვითანამშრომლებთ ოპოზიციასთან იმაში და დავჯეგით მოლაპარაკების მაგიდაზე იმისთვის, რომ მიგვიღწია ეს ასოცი 30-ზე, ან უფრო უკეთესი.
მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას ცალკე. ჩვენო ცალკე პოლიტიკური ძალა ამისთვის გავერთიანდით. მე გახსოვთ თქვენ ეროვნული ფორუმის წარმომადგენელი ვიყავით და მერობაში ეროვნული ფორუმიდან ვიღებდი მონაწილეობას. ჩვენთან იყო ეროვნულ ფორუმში აგრეთვე შენების მოძრაობა, დავით უსუფაშვილი. ეს ყველა ერთად გავერთიანდით ლელოში იმიტომ, რომ ერთი ძლიერი პარტია შეგვექმნა და დღეს მაგას ვაშენებთ. რაც შეეხება ეხლა შეთანხმებას მაჟორიტარებზე, ჩვენ ყველა 30 ოლქში გვეყოლება ჩვენი მაჟორიტარი. შესაძლოა ქონდეს გამოზნაკლისი იმ შემთხვევაში, თუ ჩვენთვის ის მაჟორიტარი, რომელიც დააყენეს, ხოლმე იქნება მისაღები და თვლით, რომ ღირსეული ადამიანია, შეიძლება ჩვენ დავიხიოთ უკან. შესაძლებელია სამცხის ოლქი გამოზნაკლისი იყოს? არა. ჩვენ სამცხის ოლქში აუცილებლად დავაყენებთ. თვლით, რომ არ არის ის კანდიდატი, რომელიც ჩვენი პარტიის შეხედულება ვიცი, მეორე ტურის რო დაჭირდეს, მეორე ტურშიც არ დაუჭირდეთ ხოლმე. ანუ მერაბიშოს არავითარ შემთხვევაში არ დაუჭერთ ხარ. ანუ თქვენ ამ კანდიდატურას არ ეთანხმები და ფიქრობთ, რომ უფრო კონკურენტული კანდიდატი გამოვალებეთ? არ ეთანხმები და ეს არის დიდი შეცდომა. კი ბატონო. ჯობდა, რომ ევროპულ საქართველოს დაეყენებინა ისევ თავის კანდიდატურა, უფრო გაკაჩებდა. კი ბატონო, ალბათ ევროპული საქართველო თვითონ მიიღებს გადაწყვეტილებას. ბატონო ჯუმბერ, მინდა რომ სამომავლო გეგმებზეც კითხოთ, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემის დასასრულისკენ მიდივართ და მინდა რომ თითოეულმა თქვენგანმა ისაუბროს, რას აპირებს საარჩევნო არჩევნებისთვის, 2020 წლის არჩევნებისთვის, რას აკეთებთ ამ ეტაპზე და კიდევ გვექნება დრო იმისთვის, რომ ვისაუბროთ, მოგიწვიოთ სტუდიაში, თუმცა ამ ეტაპზე როგორი აქტიობაა თქვენთან? ჩვენ ამ ეტაპზე ეხლა ვაშენებთ პარტიას. ჩვენ არა ვართ საპარლამენტო პარტია, ამიტომ დაფინანსება, სახელმწიფო დაფინანსება ჩვენ არ აგვაქვს, ამიტომ რაც ჩვენ აგვაქვს და რა შემოწირულობებიც გვაქვს, იმით ვაკეთებთ ყველაფერს. ეს წუწუნში არ ჩამიტვალოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვიდგას მხარში და ძალიან ბევრი ბიზნესმენი გვიდგას მხარში. ამიტომ ჩვენი ყოველ დღე თუ აკვირდებით მედიას უყურებთ, ყოველ დღე რომელიღაც რაიონში ხსნით ოფისს, ვიცით ხალხს, ახალ ადამიანებს, ახალ ახალგაზრდობას, ძლიერ განათლებულ ახალგაზრდობას და ვიკრებთ ძალას. ჩვენ გვაქვს დარჩენილი ძალიან ცოტა დრო და ამ პატარა დროში რასაც მოასწრებთ, ეხლა დიდი ამბიციები არ აქვს, რომ ეხლა ყველას დავჩაგრავთ და ყველა მთელ არჩევნებს მოვიგებთ. თუმცა 1%-იანი ბარიერია და გაქვთ ალბათ ამ ამჟამად ჩვენ ყოველთვე ვაკეთებთ გამოკვლევებს, ყოველთვე ვაკეთებთ აბსოლუტურად გამოკვლევებს და ზრდის პროცესი რაც არის და პროცენტი ზრდის პარტიის გვაკმაყოფილებს კი არა, არ ველოდით მაგდენს ისიც ძალიან ნერვია. ძალიან კარგი. გაერთიანებულ ოპოზიციას რა გეგმები აქვს და თუ ემზადებით უკვე საარჩევნოდ? რა თქმა უნდა, საარჩევნოდ კანდიდატი უკვე ყავთ. ნერვია. მეც რა მითხავ თქვა, ხა ყველაზე მნიშვნელოვანი ოპოზიციის ერთიანობა, თუმცა ვერცეც ვესეთ პოლიტიკურ ძალას ჩვენ სასახად გადაჭერისაკენ ვერ მოუწევთ. ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას აბსოლუტური თავისუფლება, ნებისმიერ მაჟორიტარულ როლში ყავდეს თავისი არჩევანი, მოწონდეს ან არ მოწონდეს ის კანდიდატი, რომელსაც ესა თუ ის პოლიტიკური ძალა წარადგენს კონკრეტულ ოლქში. რაც შეეხება ჩვენ პარტიას, მინდა გითხრათ, სასახად გვაქვს იმედი გამარჯვების და ამ იმედს გვაძლევს თუნდაც ის ვაწლიანი პერიოდი, რომლის განმავლობაშიც უზარმაზარ წნეხს გაუძლო პარტიამ და პარტია არჩეულმა. დავიწყოთ იქიდან, რომ 2015 წლის შემდეგ პრაქტიკულად არ ყოფილა ერთი დღე, როცა პოლიტიკური ლიდერების ხელმძღვანელობით ცალკეული წევრების პარტიული ოფისების დაარღვევა, დაჭერები და ასე შემდეგ. თუნდაც სულ ახალი ფაქტი გორში ჩვენი ოდესი დაარბიეს. და ეს არის ეს საარჩევნო გარემო, ის წინა საარჩევნო პერიოდი, რითაც ხელისუფლება გეგმავს არჩევნების შემდეგ. ახალციხეში რას აკეთებთ თქვენ? თქვენი აქტივობა როგორია? თქვენი პარტიის გაქვთ რაიმე გეგმები უკვე? ჯერ ელოდებით, არ ვიცი, თარიღის დანიშვნას ელოდებით სხვა აქტივობას? თარიღი სასახად განსაზღვრულია და ეს კონსტიტუციით არის განსაზღვრული, ცეთა ოქტომბრის ორი წვია არჩევნების თარიღი, შესაბამისად თუ კი არჩევნაიმე მიზეზით ხელისუფლებამ არ მოისურვა არჩევნების გადაწყვეტა, ნუ ცნობილია, რომ არჩევნები ჩატარდება 24 ოქტომბერს. ახლა
ჩვენ თარიღთან დაკავშირებით არანაირი ცვლილება ბუნებრივი არ შეგვიძლია, სადაც კონსტიტუციით. კი ბატონო, საჯარო განცხადება. რა შეიძლება ბუნებრივია პარტიას 1.5-თაც არ შეუწყვეტია ფუნქციონირება, აქტივობა თუ არ ჩავთვლით იმას, რომ უცნობი მოვლენები კორონავირუსთან დაკავშირებით იყო განკურნებული, მაგრამ ახლა უკვე პრაქტიკულად ჩვენ ძალიან ეს აქტიურ რეჟიმში ვმუშაობთ. თუ აგივილია, ჩაგივილია ჩვენობისად, ნახავთ ალბათ, რომ იქ ადამიანების ასე ვთქვათ მოსვლა და სიმრავლე აწყდება და რომლებიც აი ითხოვენ რაღაცას, რომ აუცილებლად უნდა ქვეყანაში განხორციელდეს ცვლილებები. რაც შეეხება ახლა კონკრეტულად ჩვენ კანდიდატს და იყო თუ არ იყო სწორი გადაწყვეტილება, ვიმეორებ ჩვენთვის ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი და ბოლომდე ვარ დარწმუნებული, რომ ანუ პერაგუშვილი გახლავთ უკონკურენტო კანდიდატი და თანასწორი მოდი ვერდიქტი მივანდოთ ჩვენ ამოჩვენებს. რა თქმა უნდა, აქტიურობაზე მინდა კითხოთ, რატი დასასრულისკენ როგორია აქტიურობა თქვენს პარტიაში, არის თუ ხართ ამ ყველაფერში ჩართული? ადიგენში უკვე წინა საარჩევნო სამზადისი პროცესი აქტიურ ფაზაში არის შესული, მიუხედავად იმისა, რომ დავთ არც ოფიციალურად ჯერ კანდიდატის არ არის წარდგენილი, არც პრინციპში არც აკონსტიტუციური ცვლილებები ბოლოში არაა გასული, მიუხედავად ამისა ჩვენ უკვე აქტიურად მუშაობთ ჩვენ ამორჩეულთან და ალბათ თავარი ჩვენი საზრუნავი იქნება, რომ სწორედ ის მივიტანოთ ამორჩეულამდე, ჩვენი ხმა მივიტანოთ ამორჩეულთან, რაშიც ყველანი ერთად მონაწილეობთ. ანუ ყველა ოპოზიციური სპექტრი, ვინც დავშათ ამ კანდიდატის გარშემო ვერთიანდებით. დიდი მადლობა. ბოლოსკენ მე მინდა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს განვუმარტო, რას ნიშნავს აი ეს 120 კიდევ ერთხელ და ვუთხრა 2016 წელს საპარლამენტო არჩევნები ამ სისტემით რომ ჩატარებულიყო, რაზეც ახლა ხელისუფლება და ოპოზიცია შეთანხმდა, ქართული ოცნება საკონსტიტუციო უმრავლესობას ვერ მოიპოვებდა, წინა საპარლამენტო არჩევნებში მართველმა პარტიამ პარლამენტში 115 დეპუტატის შეყვანა შეძლო, ახალი სისტემით კი მაქსიმუმ 99 მანდატი ეკნებოდა, ხოლო ოპოზიციას 35-ის ნაცვლად 61 დეპუტატი ეყოლებოდა. შეეხება 5%-იანი ბარიერის 1%-ამდე დაწევას, 2016 წელს პარლამენტში 5%-იანი ბარიერი შევიდა ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი, ხოლო 2016 წელს აი ამ 120-ზე პრინციპით რომ ჩატარებულიყო არჩევნები და 1%-იანი ბარიერი ყოფილიყო, პარლამენტში შევიდა ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, პატრიოტთა ალიანსი, თავისუფალი დემოკრატები, ნინო ბურჯანაძე დემოკრატები, პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის, ლეიბორისტები და რესპუბლიკელები, ანუ 8 პარტიამდე გაიზარდა და ეს ჩამონათვალი. წინ გვაქვს არჩევნები, ნახოთ რა მოხდება. ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის, უბრალოდ არ მინდა გამორჩეს და უკმაყოფილების გრძნობა დარჩეს ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ლელოს ვინ ეყოლება კანდიდატად თუ საიდბლო არ არის გასაჭირო? ამას შევათანხმებთ, ვეძებთ კანდიდატს, ღირსეულ კანდიდატს, რომელიც ხალხს გამოადგება და ღირსეულად წარმოადგენს სამცხე-ჯავახეთის პარლამენტში. და კონკურენციასაც გაუწევს ალბათ სხვა კანდიდატებს. რა თქმა უნდა. კარგით, უღრმესი მადლობა, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, დაგემშვიდობები და გეტყვით, რომ ჩვენ საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ საუბრობდით და ჩვენ გვყავდა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები სტუმრად. მომავალ პარასკევამდე ნახვამდის. ნახვამდის.